zasadą jest rozwoju drogi. A dla standard, czym najwyżej w Polsce. ყველა იურიდიული კურსდამთავრებული იურიდიული ბაკალავრია საბეს მოთხოვნებია რა თქმა უნდა ზამთრობები აკვირდება იქ იმასაც ხდება ვიცი და ყველაფერი ჩანს ხანდაზე დასაკვირდება მაქსიმალურად რა თქმა უნდა ბრადონიჟანად არაერთი კურსის მსმენელი only two students in the classroom but very good student გატობა მაგრამ თქვენ მეკონი დასაცავი პერიოდამდე აი სწორედ ამიტომ ეს ჩენი რომ მოგეჩვენოს მართლაც პოლიციის თანამშრომლის საბისა შემოსაჭრები იარაღის არების და შენახვის უფლებას არსებულ შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში შედგა შეხვედრა ზოგად საგამართლო სკოლა ინტელექტის ბავშვებთან. აღსანიშნავია ეს გარემოება, რომ აღნიშნულ სკოლაში სწავლობს 12 სახელმწიფოს მოქალაქე და 19 ეროვნების ბავშვი. ამდენად უფრო მნიშვნელოვანია ჩვენს მიერ გაცემული ინფორმაცია. ბავშვობა მიიღეს ამომწურავი პასუხები აკადემიაში საპოლიციო სწავლებასთან დაკავშირებით. მათ გავაცანით არა მარტო პროფესიული საგამართლო კურსების თავისებურებები, აგრეთვე აუხსენით იმ სიახლეების თაობაზე, რაც მდგომარეობს აკადემიაში უკვე განხორციელებული სამაგისტრო სწავლებასთან და სექტემბრიდან დაგეგმილი საბაკალავრიატო სწავლებასთან. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. ჩვენ ჩაგვიტარდა ექსკურსია, ნახეთ იმიტირებული ტირი, სასამართლო დარბაზი, საკონტროლო გამშვები პუნქტი. Вимедовнебт, რომ ჩვენი თანამშრომლობა მომავალშიც განვითარდება და გაგრძელდება. Инициатива была направлена со стороны нашей школы. Нам очень понравилась экскурсия, особенно имитированный зал суда, имитированный контрольный пропускной пункт, имитированный тир. Мы надеемся, что в будущем наше сотрудничество с МВД продолжится.